გამარჯობათ ხალხო. დამცხავებს ვთქავ. ისე ვიბოდიარე, ვირბინე. თმები ნახეთ გეხეთები. ვერაფერი ვერ გავაკეთე. ისე ჩქარა, ისე უქენი რომ ერთადერთი მინდა ეს ცოტა წამოვწილე, ვერ წვიმენად გავიხნე. არა უშავრა, ანუ ავიწე რა, თუდად არ მაქვს მთლიანობაში. აი შეხედეთ, არ მაქვს მთლიანობაში თუდად, კარგად მაქვს. ბარბარე მომეხმარა ამ ყველაფერში, ანუ მარტო ავიწე და всё და რაღაცა არ იყო მიწვალეთ. ხო და აწეული თმა სათვალეს უხდება. მწვანე ხო არ, ხო და მწვანია. ხო და მაკიაჟი ცოტა მისკე მაქაი ამ ფერში რო ცოტა ისე წავიდეს. ერთადერთი რაც დამრჩარი ჩხილების გაკეთება. მაგრამ არ ვიკრავ ჩხილებს, რომ ფეხსაცმელებს რომ ჩავიცვებ ჩხილები შემიშლის. მაგრამ ეხა ფეხსაცმელები რომ ჩავიცვა, როდის მოვალაშა, ანუ უკვე წასვლის რო ტყუილა რო ნახევარი საათი ფეხსაცმელები მეცვას და შეიძლება წნევამაც დამარტყას. თან მაგ ამბისა მეშინია და მერიდება ჩემი თავისა. ხო და მოდი წინას ვიზაავ, ჩავიცმე, რა ვიცი, რაც არის აქ არის, სადაც 24 საათი უნდა მეცვას, ისე მეცმევა ის. გადავწყვიტე მიუხედავად იმისა, რომ ის თეთრი ბოტასები გადავყარე და რომლებიც მაცია ხოლმე და რაღაცა, გადავწყვიტე, რომ აუცილებლად ჩავალაგებ ბოტასებს მანქანაში. ეხლა ჩვენი მანქანით არ მივდივართ, მაგრამ აუცილებლად ჩავალაგებ, რადგან ესა თუ მატკინა ფეხი მაშინ მერ მაგრად ვინანებ რო არის ავქენი. თამარ თათვალები გავაპრიალე, შედი იმით. აი მე ნახულეც აღარ ვპოულობ ხალხო. აა ვიკეთებ რა თქმა უნდა ვერცხლს. ეს ვერცხლი არ არის უბრალოა, მაგრამ იმდენად მომწონს და იმდენად სადაა რო იყოს ეს. აა ბარბარე ამაში მომეხმარე რა. მოდი რა გეხოწები აი მაშინ მომეხმარე. ანუ ესე ვქნა თუ ესე ვქნა. მოდი აქ. მოდი. არ ვიცი როგორ გინდა ვქნა. გინდა დავიჭირო და შენეკქენ. აუ რა, შენც კაია ბუეტი ხარ. რანაირად იკეთებენ, გაფიცებ, რანაირად იკეთებენ ხოლმე აი მას. რანაირად დავინახ, ხოლმე წამოუწვე, მაგრამ მცხელა. მიცმის. ო, დიმიტრი. ო, всё. გავუკეთე. გასავა მიარდინ. არ ვიცი, ნახოთ. მზია ნახე რას ვიკეთებ. ნახე მზია რას ვიკეთებ. მოვჩი, ეს არის ჩემი მაქსიმალური აღჭურვილობა. აკეთ მიკეთია კალიცო, არაფერს არ ვიკეთე. დამცხა. აუ, თითქოს ესე ვერ ვახდენ. შეკრულები მცხელა. მოდი იყოს ეს. ხო და არ ვიცი ეს გავიკეთო თუ არ გავიკეთო. ანუ ეს ვაქვს, ანუ როგორც აქსესუარი მასი არის რა და რაღაც აღარ მინდა რომ ძალიან ავიტვირთო და დავიტვირთო. არ ვიცი, ჭურჭლის მეტი არ გამირეცხია და მეპატიება. და ჭურჭლის ამბავი მე. იმიტომ რომ მეპატიება. ვთქვი, ა პრინციპში ამას თავზე ჩამოცმოთ შემიძლია ამისი და ვიცი. გრძელია ეს. რანაირად იკეთებთ ხალხო ეს წარამარა ემას ხოლმე თვალები დამებრიცა. ანუ შეგინდ რომ გავიკეთო არ მინდა. ბარბარე აბა მოდი მე თქვი გაიხატე რა და გამოიცე. მოიცე. აუ ხდება. მე ვახდე. ბარბარე მე ვახდე. არ არის ზედმეტი. ხო არ არის. შენ ფიცეთ. ხოდა შენ არ ვიკეთე.
მე მომწონს. მე არის ის ვიყიდე, მას არ გავიკეთო. ტუალეტში ხოლმე გავიკეთებ ხოლმე. ამას ჩავდებ. იმას არ იკრა. რასა? ვიკრავ, მაგრამ ხა ვერ გადამიწყვეტია, ჯერ ფეხსაცმელები ჩავიცვა თუ ის დავიკრა. მაგას არა. აუ, მიდი გამოვა. ხელზე რას ვიკრა? სალუჩკა. ა, თამცხე ხა შუბო, გეხვეწებ ჩემ ფეხსაცმელებს გამოვაძვრინე რა. ჩავიცვა. ეს ყველაფერი შემია, ლაგეთ მე რა გასწარი. ა, ვიკეთებ ამ ჩანთას. ძალიან მეპრაქტიკულა, არის პაწაწინა და ყველაფერი ჩავალაგე, სადარია ბაბა. არა, ესენი გოგო შავე, ესენი ციყოს არა შავები. ესენი უნდა წავიღო. სპორტულებია, მაგრამ სპორტულებს დავიძებ იქნება იქ კალოშები ვიდი ხო, შავებიდე. აქ ჩავდებ. ანუ რაღაცა მაკიაჟისები ჩავალაგე, რომ იქ დავიმატო 7 საათზე. ეხა ჩავიცოთ ესენი. მაცვია წინ თათების რაღაცა. ხო და ისა. მინა შეგეوانება რომ თასებს მე. მინა და. მიხედო მაგ ტერიტორიას შენსაწოლს, ეხა მოდი ჩავიცმევ რაც არის ეგარი და მე დავიკრავ ფრჩხილებს, ანუ ფიზიკურად ხვენაირად ვერ ვიზავ რა. ეხა ველოდო მე ფათაფუთით დაყორას და რაღაცას, მოკლედ ორი წუთი გაგთიშოთ და გავაგრძელებ მე. ეგ ფრჩხილები. აი ეგ და. კარგი ჩანს. ჰმ. მოკლედ. აი, სტატები თუ რაღაცები ცოტა ჩანს, მაგრამ სხვა გზა არ არის ფიზიკურად. ცოტა რო 1-5 კილოთ ნაკლები იყო, ხო შეიძლება. აი მე. აბა. ერთი წამი ხის სწორად არის დაკრული. ეხლა ის ნონო ხო როგორ უნდა გავიკეთო რა? ჩანთა. ესე აი მე ღმერთო ჩემო რატო არის უფათაფუთით რომ იწევს გაკეთება თავ პატარაო თუ ესე ხაი ა ნეტო ცუდი არის ცუდიო უკვინდა ნაი ძალიან ცუდი უკვინდა ნუ მიყურე. ა, იცი რას ვიტო. აი მე. რაღარ ეწყობა, ხა მე რომ უკან ჩანთა მიკეთია. საროჭკას ეწყობა, კი დაკუჭული როა კარგად. რა არის დაკუჭული? აქ ძალიან არა კომფორტულად ვზივარ, მაგრამ ბარბარე მაგ დამილაგა ფრჩხილები და სხვა გზაა. ა, ეს ამაში ჩადერა ეგ დავდი. ფრჩხილები დამილაგა აქ და უნდა აქ ნახო რომლებიც დავიკრა. ეს რომ ეს ცერათითებისა ვერ ვიგებ რა. ხო შეიძლება ერთხელ რომ დაიკრავ არა, ის ფრჩხილები დატოვო. ხო შეიძლება. აი, ეს შუათითები ვიპოვე, კაი. ეს ცერათითები ვიპოვე, კაი. ცერა რა ვიცი კაცო. ნახენეკები აქ არ აქია. ეს არათითები, ხო, კაი. ეს ცერა იყო, ანუ შუა აკლია. ესეც არათითი. არა, შუა პირველი იპოვე. ხო და ანუ შუა ეს არა, საჩვენებელი თითი აკლია. აი, ერთი წუთი. ეს პატარა აღარი. არა, ძალიან პატარაა. ეს ერთი საჩვენებელი. უნაში გავიკეთე. სახალიო დედა ის ვიღავ ეს ერთი ზომისები დავდა. ეს არ არის ერთი ზომისა, საჩვენებლები როგორ არის ერთი ზომისა. და ნეკებია ესენი. მერა პატარებია და ამ სიგრძეები. მოს ვერ მოვაქე. ა, მოვაცალე. ხო. მოკლედ ეგენი შეგიძლია ჩაყარა, ჩაყარო ჯერდა იცი. ახ, ნუ მე მზათავარ. მერ მართლა მზათავარ და რითვის ჩამაცმე. ხო რა მოხდა? ანუ ისინი მაქვს, რა ქვია? რა ქვია იმ სხვაც ის თათები. როგორი ხსნება შვილო მას რა მიაკვიაზე და აი. ეს მოხსნელი აქ უკვე პატარა ხი გაბჭებული სადაც. თამას ეს შევაცილი და მე შენ დააკარი რა.
ანუ აი ეს ქუსლიანებზე წინ ჩასაცმელი ისინი როა ხო იცი თათები თუ რაღაცები ეგ მაცვია ხო და იმიტომ მაცვია რომ ცოტა ჩანს რა მოხდა აი ეს ერთი ეს ნი ეს ერთი ზომებია მეტა ძალიან ძნელია, იმიტომ არის რომ მიდიან სალონ, ძალიან ძნელია სახლში აი ეს მითუმეტეს, როდესაც შეზღუდული გაქვს დრო. რომ მოემზადო. ეხა ბარბარესაც მაგას ვეუბნებოდი. კაი ეგანა არ არის, კაი სალონი, მაგრამ ეხა ლაშა გასულია. სალონ დილთვე წავიდა. სალონში რო ჩახვიდე. განა არ არის სალონების მეტი რა, ჩხილი მაქვს მოგტყნილი. სალონების მეტი რა არის, მაგრამ იქიდან ხო უნდა აი ეს ხო რა მოუკაკუნდები აი ამ რაღაცეები და იმით ხო უნდა ამოვიდე იქიდან. ვერ ამომიყვანს ფიზიკურად არ არის სახში. ხო და დადი გაიკეთე, ამოხვალი მაკიაჟიც მზად ეკეთებ, ჩაიცმევ, დაიხურებ და всё. ეს რომელი ყარათითი? ცუდი კი არ არის, კარგი. ლაკი მეყო ხალხნო. თავピრზეც მეყო ლაკი. და რო არ გაყრის მერე. არა, რატომ და გამდამაყარს იმით ხო ის ხო. ლაკი დავისხი, არათითი რომელი იყო. ანუ სახეზე კი არ დავისხი, ნუ მივიპკურე. რო გაწვიმდეს. საყურები ხდება. ხო, მე ვარჩი. ესეც მე ვარჩი და ესეც მე გაჩვენე. და მე თვალები მიხატული მქონდა. ეხა ეგენც მეუცხარი რომ თმაზე გაიკეთე. ხო ესე ძნელს ბარბარე მითხა, ესენი რა არის? ნინოს ბანკეტი მეთქი. ნინოს სკოლის კი არა და ბაღისთვის ვუყიდი აი ესენი და ის მერე მაქვს შენახული და რას მოიფიქრებდი როდეს მე გავიკეთებდი? აფსუს რატო ჩხილებმა არ მომისწრო? სვანაი თეთრები, სვანაი ისინი სადები გამომიწერე. გადახებე. მცხარა. აი, გადა მანიკურს წავუსმე იმ მომენტისთვის, როდესაც აი დაზიანება აი მე. მოვაცხარ ხარ. როდესაც დაზიანება მიიღებ შეიძლება გაიგო. ეს არ დაწებოდს რომ ჩაიგდო რამდენიმე რო აქტუალური. აი, ძლება შანსი არ არის. დაზიანება რო ექნება, ან დაიხაზება, ან დაიფხაჭნება, არ გადავყრი, რა თქმა უნდა, თუ არ გატყდა და რა ვიცი, როგორ უნდა გატყდეს. მაგ შემთხვევაში წავუსმე იმას. მოქვია. მანიკურს. ესე პატარებს დავიკრო. ამაზე წებოზე მეუბნეოდნენ, რომ ეს წებო არ ვარგაო, რა არ ვარგა. ძალიან მაგარი. ორმაგის კოჩი. არ დაგიზიანი ხოლმე იმას არ ვარგა ხო თქო. არა, ეგეც. ესეთები უდავს ხოლმე. თუ იყიდი და მოყვება ხო ამას ხო მოყვა თავისი ლაქამდე მაგ ეგენი მეკეთა ეს ხვებია უკვე ვიცი მაგრამ ისე რომ მოყვა ხოლმე აქ ანუ შენ ეთყობა აქ რაც იყიდება მაღაზიამბო ხო მე ხალხი აჰა ცოტა პატარა არის მაგრამ არა უშავრე მე ვიღარ ვიხი მე დიარ წამდურება მართლა შენ თქმის არ იყოს. და ეს ჩაიგდები ნაში. არა, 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 რა. ადგილსა დაიკავებს მე. არ მინდა შვილო, რაღაცეები მილაგი აღარ მინდა რა, ეხა უაზ მართლა ხო ვიცი რა დამჭირდება. ფეხები არ მტკივა, წავიღო ბოტასები. თუ ეხა არ მეტკინება და მერე მეტკინება. ეხა ზიხარ. აუ მაშინ რა მიყო პირველად რომ ეცვა რა მიყო დამადამბლავა. აი სრულიად მაქსიტყვის მნიშვნელობით დამადამბლავა ფეხსაცმელებმა. ტემუ სამანაძე შემეკითხნენ და რა ვიცი ხალხო არ ველოდები. რო ვიცი რომ ზუსტად 28 დღეში მოვიდა. ეხა ნამდვილად არ ველოდები, ჯერ არ გასულა 28 დღე. თუმცა დეცული მაქვს მოვიდეს. ანუ მაგიტო შეუკვეთე რა რომ ივანეს დაბადების დღისთვის მოვიდეს. ეხა მზად ვარ. შეგძე ჩაადაგო.
Тритти дай карцобора гехия. Ра вичи, ар дами... Капица пчхилши, мак рагаса шерчмули. Сакутарши. Куша хоше хета. Моколет, эха да генахвебит, ра вичи, рого да генахвебит, цота карда приялебс, а шейлеба шемогацвитот сад. Ай, мирам хелобо баше, мусули гмерто чему, баракашен, камзрделс. А, да тики, если сейчас атрибуты, ми ар вичи веру хейра, ума драхтеба, которым зе утхаус. Мади цота эсэ чаму цеда, ме уканга вицеби. Ар вичи рогор вигеб. Ყველა ფერი აქ მაქვს ხალხო, ყველა ფერი და ესე უნდა რამენაირად შეხედოთ. წავიღოთ ასები. ეს შაი ფერები ხელებია მომიდა. ეს მიტირებს ყოფას. Ара მართლა წავიდა მოკლედ რაღაცა იქნება არა მართლა წავიდა მანქანაში ყავს რაღაც მიშლის ხო ხსოთ და მანქანაში ყავს აწორო არა სანდო პიროვნება ვარ გამზათვარ მე მზათვარ მართლა მზათვარ არა უცი სადარი ხალხი ცოტანერა შეიძლება ბარბარეთო დაგვალეწე თავპირი. სერფის ჯოხის წაღება მინდოდა, მაგრამ ფიზიკურად ჩანთაში ვერ ჩავტევ. და მოკლედ ცათვარ გოგოებო, ეს როგორიც ახოლმე. აბა დაიდე. სადა? აი, მოიც. არა მომძრება, არ არსებობს ესენი მომძრეს. აი რა მოგძრეს. რატომ და მომძრეს? შეიძლება ერთ წევა. მომძრეს და გადავიცვი ყველას და წავიტე ხავ რა სა. წავიდეთ ხა და ხო, სად არის? ხო, ეს ტელეფონი ბოლომდეა დატენილი. ამაში უნდა ისა, ხმარჩამითია და ნეტა რამდენიმე კანგარიში ამაში რო ჩავთა ისა ინტერნეტი ფიფქი ასი დიეზი ეს ხარ მინა ინტერნეტი მაგრამ მაინც იყოს ჩავთა ინტერნეტს არ თავ ხომ იმიტომ რომ ძალიან მალე სვავს ტელეფონს 0.01 ლარიო რა უბედურობა ჩავრიცხოთ გადავრიცხოთ დაველოდოთ ლაშას ხო, ეხა წავიდეთ და ნანის დავენახოთ. ყველაზე ობიექტურ შემფასებელს. აბა, კითხე გასავალი თუ ხდება. დიდი. მე ამაფარ. გადარი, გადავიცხები მობილური შევცება. ჩემი ნომერი. 6-ს ჩავიცხავ იმას ის მიაგ, იმას ეს მიაგ. პარათია. შეიყვანე. აჰა, შევიყვანე სერვისი ლაილაი. ლაილაი, შეიყვანეთ ახლა. ხო შევიყვანეთ. არ შემეშალოს და მამიდა ჩემივით 45 ლარი უნდა ჩაერიცხა და 50 ლარი ჩაერიცხა ტელეფონს. 60 ლარი არ ჩავრიცხვი, ხნება წნევამ დამარტყას. მორჩა. ჯერ არ ჩავთავ ინტერნეტს, იმიტომ რომ ინტერნეტი ძალიან სვავს ბატარეიას. თუ ბატარეიას, თუ რაღაცას. თირკმელებს ავით. ოთო სადაა? ოთო მან შევდე. რაო თეონა ჩანია ასია წერია. მაშინ ევექსში გნახეთ შენ და ნინო აცრაძე მყავდა ბავშვი. იქ იჯექით შენ და ნინო და მომერი და მოსვლა. ძალიან ვინანეო. რატო არ მოხვედი? მომიტანე. რატო არ მოხველი? ჰა? რატო? არა უშავრა, ეხა ევექსში დავიწყეთ ისევ სიარულს. აი,
სავარაუდოდ ახლა რომ მასე წავლენ რა ქვია ბავშვების სკოლაში მე ნინოს მასაჟების ამბავზე უნდა გავიდე ვირბინო და შე თუ დაგვიფინანსეს მასაჟები ანუ ჯანდაცვა ფინანსებს ხომ ბარბარი ფარდა გაწეთორ ბუზით გაივსებ ესა კიდე მოგვიწევს სადაც ნახავთ ხოლმე მე ციცი როგორ მიხარია რომ ვიღაცა მოდის და მართლაო რატო არ მოხედი სურათი გადავიღებ მე ლაშაც რო ჩაიცმებს და ფეისბუქზე აკეთებს და წავალთ აი ეს არ მინდოდა მზად ვარ სად არის ხალხი მე ხო გითხარი რომ მოგწესრები მე ფათი ფუთით გაკეთებას არ მტკივო ფეხები ხო თუ მტკივო ვაი მე ობობა ხო არა ვიყო რა გინდა თავის ფსაზე ისდით ფარდა გამოწიე ეხა იცი რა მინდა მე როგორ უნდა ჩავდო ისე რა ქვია ტელეფონი აი ამაში აქსათვალისა წმინდა ჩავდე მე მე რა ცოტი ახალ გაკეთებული ფრთხილები აი მინდა ყველაფერი აბსოლუტურად ყველაფერი ფული არ მინდა მე მამაკაცების გარემოცვაში უნდა წავიდე იმაში კაცო რა ქვია მანქანაში უნდა ვიჯდე, უნდა ლევანი იყოს, უნდა დათო იყოს და უნდა ლაშა იყოს. ტელეფონს ვეძე, უი მე თქვენ გელაპარაკებით ტელეფონს ვეძე. წავედი ხა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. შემაფასეთ სანამ წავალ, ალბათ ვიდეო რო დაიდება ისე ვაქვიქნები მე და გავიხდი მაინც ფეხზე მე. რა ვიცი, რაც ვეცადე ეს იყო. და მართლა მომწონს და ამის გარეშე არ მომწონს. ამის გარეშე არაფერი არ არის ხალხო. ეს უხდე. ბაბუ მომალა თქვა. ექსადორბლე მოიხსე. პომადა მისვია წითელი, არა მისვია წითელი, წითელი მქონდა და ის დავიდე უბრალოდ. მე ისე ყავისფერი გადავისვი. მე ბარბარის ტუჩის ფანქარი წავისვი და მზიაში რომ მომიტანე პირველად წავისვი ეგ და მომეწონა, ოღონდ არ ვიცი, ვაიმე რამე მაქვს. სადაც წასული ვარ ხოლმე, ყოველთვის ვნანობ, ეს რატო არ მიმაქვს? ეს რატო არ მიმაქვს? ხოდა მიმაქვს ახლა. და ხარ დაჭირდა. აუ, ანუ დამჭირდება თუ არ დამჭირდება, არ ვიცი, მაგრამ აი მზია, ვაიმე ვერ ვიღებ ფრთხილებით. მე რაღაცა ახამოშველილი, არა. აა, ეს აქ კარგად დააფართე რომ მოუჭრა მაგას გაძმობა სულ მეც. აბა მომიდი მომაძახეთ ხა ჯანი დაგეწოს. მიდი. სოფა. მიდი. აი ესე. მომიცი. მოკლედ წავედი ხა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. წავედი ანისაც დავიდა ხოლმე ყარი მას განახეთ დედა მთილი რას მეტყვის და გადავუღებ. დაუძახე. დაუძახე. კაია? თმა? მამა გრესტიშნელა. კლასიკური. აი ეს მიკეთია. აი ეს, დაიცადე? დო. აი ეს. აი ხო იცი ბავშვების არო ვიყიდე ხა თემუში. დედა და და აი ეს მოიხსენიო ძალაზია. რატო უნდა მოიხსენო? აი ეგრე, იფ, იფ, იფ. მიდი. აი ასე მითხრა. ესე იგი დედა მთილი რომ მაგას გეტყვის. სრულო დაიქცეს ქვეყნიერება და ყველამ გიტყაზარი ხდებაო. არა, დედა მთილი რომ გეუბნება. წავედით ახლა. დავიწყოთ ვიდეოს გადაღება. მართალია ჯერ არავინ არ მოსულა სად ვიდეო, მაგრამ მაინც.